Ahlam era she arme morchilebo di me miwicebdi ce nandego ba ahla ikarawis tis damirtia da arshe miginebia da nandego ba shgamo ikhatema arbis tes surdmande khedaudia 6 gamovidit ert თუ იყო უკანონო მაშინ ის საბაჟოს თანამშრომლები რომელმაც უკანონო ჩაწერე მიკრობი ანიჭეს კანონიერი ფორმა და შემოაყარეს ასე ვთქვათ ისინი მათი პასუხისმგებლობის საკითხი უნდა დადგეს თუ არ იყო უკანონო ანუ შესაბამისად თუ უკანონო იყო რატო შემოვიდა თუ არ იყო უკანონო მაშინ როგორ გახდა შემდგომში უკანონო და რატო მოხდა მის დემონტაჟი ну ეს აბსოლუტურად ავსაკითხთან დაკავშირებით ყველაფერს მოვიძიებ ყველა დოკუმენტს დაგვიშვარეთ ნებისმიერი სალოცავი ეს მეჩეთი იქნება სინაგოგა იქნება ეკლესია იქნება ყველა უნდა იყოს სამხედრანაში დაცული სახელმწიფოს მიერ და ამასთან ერთად უპირველეს ყველაზე მეტად ესე იგი უნდა იყოს ამ ქვეყნის მოქალაქეების ჩვენი მოქალაქეების ინტერესები დაცული ყველას უნდა იყოს სულ რომ ჩვენი წამსინა გამომდინარე შევასრულოთ ჩვენი რიტუალი